ამ წუთებში ბათუმის ხელოვნების ცენტრის სცენაზე ამერიკაში მოღვაწე მუსიკოსი ლექსო თორაძე უკრავს. ის პროკოფიევის კონცერტს თავდაცვის სამინისტროს სასულო ორკესტრთან ერთად ასრულებს. მანამდე გერშვინის რაფსოდია ამერიკაში მოღვაწე კიდევ ერთმა ცნობილმა პიანისტმა ედიშერ სავიცკიმ შეასრულა. მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსები ბათუმში თავდაცვის მინისტრის მოწვევით ჩამოვიდნენ. საღამო სასულე ორკესტრმა გახსნა. სიმფონიური ორკესტრისთვის განკუთვნილი ნაწარმოებები პიანისტებმა სასულე ორკესტრის თანხლებით დღეს პირველად ააჟღერეს. კონცერტს საქართველოს გენშტაბის უფროსი გელა კაპანაძე და ჯარისკაცები ესწრებიან. ბატონმა ალექსმა გამონახა დრო, რომ ჩამოვიდეს, ამიტომ მიმაჩნიე, რომ ჩვენ საქართველოში ერთეული ადამიანები არიან, მათ შორის ბატონი ლექსი, რომელიც ესე წარადგენს წლების განმავლობაში თავის ქვეყანას და ასეთი რანგის მუსიკოსები ჩვენ ფაქტიურად არ გვყავს.